Salam și dobisa pe ideea pentru că cronica va să ați. Salam și dobisa. NATO-ს გენერალური მდივანი საქართველოსთან პარტნიორობის გაძლიერებას ანონსებს. მხარდამჭერი გზავნილების საპარლამენტო ასამბლეის ანგარიშებში. ომი უკრაინაში და ალიანსის ახალი ერა. Ქრონიკა მადრიდიდან. Oligarhებზე ზრუნვა დეოლიგარქიზაციის ნაცვლად ოპოზიცია ოლიგარქი დამფინანსებლის დაზღვევას ახლა უკვე კანონ პროექტი ცდილობს, რა დაწერა ლევან ბეჟაშვილმა. Kirkitaze milioniani khoneba da Khabeishvilis akhal mosakhleoba rogor daufasa Kezerashvilma mokavchireebs shroma. Satskhorebeli kidev 123 devnil ojakhs da ukanondeba Khashuris sruuli tsqalmomaragebis proekti iqeba regionebis shemosavlebi ki izrdeba. Tavrobis khdomaze 12 saqitqi gavida. Ianuriden ekhimebisa da eknebis anazghavreba gaizrdeba jandatsvis aministrom sakhelpaso minimumi saertashorisso gamotsdilebit gansasqura. Mega show-ul de sul sota drorceba, vingamo etișeba concurs, se va învăța pe oameni neotre episodi 3, 8 saadze. NATO Rusetis agresii sa gan Sakartvelos datsvis auciilebloobas adasturebs es alianss generalurma mdivanma tkva. Mkapio gzavnilis garda chveni kveqnis territoriuli mtlianoba da suvereniteti kidev or akhal angarishia mkhardaqerili. Opozitsiam ki akats amautsa da vitarebis ise tsarmochena titkos Sakartvelos evropul momavals saptkhe emukreba. Ucrainis realoba da ahali gamotsvebebi saparlamento asambleis 68 plenarulis khdomis mtavari tema NATO Rusets isev saptkhet და არსებული რეჟიმის პირობებში ტერორისტულ სახელმწიფოდ განიხილავს. Ალიანსის შეკრებას მადრიდი მასპინძლობს, ესპანეთში საქართველოს საპარლამენტო დელეგაციაც. Სოფო ბერიძე გავაცნობს მათ შეფასებებს. NATO-ს ახალი სტრატეგიული ერა საქართველოს გარეშე რომ არ არსებობს, ეს კარგად გამოჩნდა მადრიდში გაკეთებულ არამხოლოდ განცხადებებში, არამედ იმ ოფიციალურ დოკუმენტებში, რომელიც საპარლამენტო ასამბლეის 68 სესიამ უკვე დაამტკიცა. Ორი რეზოლუცია, რომელშიც საუბარი არის საქართველოზე, ერთ-ერთ რეზოლუციაში არის საუბარი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის, სუვერენიტეტის, ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესის მხარდაჭერაზე და ამ კონკრეტული რეზოლუციით ასამბლეა მოუწოდებს ალიანსის წევრი ქვეყნების მთავრობებს და პარლამენტებს გააძლიერონ საქართველოს შესაძლებლობების მხარდაჭერა. Მეორე რეზოლუციაში კი საუბარია იმის თაობაზე, რომ ასევე ასამბლეა ალიანსის წევრ სახელმწიფოებს მოუწოდებს სწრაფად განახორციელონ და უზრუნველყონ მადრიდის სამიტზე მიღებული საქართველოზე მორგებული გადაწყვეტილებების იმპლემენტაცია. Საპარლამენტო ასამბლეაზე მიღებული რეზოლუციები და ანგარიშები ასევე მნიშვნელოვანი გახლავთ იმითაც, რომ ამ დოკუმენტებში რუსეთი მოხსენიებული არის საფრთხედ და ნათქვამია, რომ რუსეთი არის ტერორისტული სახელმწიფო არსებული რეჟიმის პირობებში. Asamblea ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის დასრულდა უმნიშვნელოვანესი ხელშესახები შედეგებით, უმნიშვნელოვანესი მხარდამჭერი გზავნილებით, სადაც ალიანსი ეუბნება მთელს მსოფლიოს, რომ NATO-ს ღია კარის პოლიტიკა გადახედვას არ ექვემდებარება, არავის არ აქვს უფლება, რომ ასპირანტების ევროატლანტიკური მისწრაფება ჩაშალოს ან ჩაახშოს. Იმას, რომ ალიანსი და მისი სახელმწიფოები აძლიერებენ საქართველოს მხარდაჭერას, ისევე როგორც ევროატლანტიკური ინტეგრაციის მხარდაჭერას, და რაც მთავარია, NATO და მისი წევრი სახელმწიფოები აგრძელებენ საკუთარი მოქმედებების საქართველოსთან კოორდინაციას. Რუსეთი მოხსენებულ იქნა რეზოლუციაში, როგორც ტერორისტული სახელმწიფო, რასაც პრეცედენტი აქამდე არ ქონია. Ხალსახად მხარდაჭერა არის უკრაინის NATO-ს წევრების და პარტნიორების მხრიდან და ის ერთიანობა განაპირობებს აუცილებლად უკრაინის გამარჯვებას. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის ჩანაწერი, რომელიც საქართველოსთან მიმართებაში არის, რამდენადაც ომი რუსეთმა დაიწყო საქართველოდან, რომელიც გრძელდება შემდგომ უკრაინაში და შავი ზღვის უსაფრთხოება, სადაც საქართველო და უკრაინა როგორც ნატოს პარტნიორები თანამშრომლობთ. ამ კონტექსტში საქართველოს მოხსენება არის ის შესაძლებლობა, რომელიც საქართველომ უნდა გამოიყენოს.
Bunăbrivi arsebuli realobis, gatuali sinebit NATO sa parlamento asamblea, dzirita datet zgunebuda Ukrainas da Ukraina și Rusetis mier dat zgabul gaumart lebel oms. Tumca sa kartulustis mișnolovani arisis ganz hadebebi, romelic gaket da ak madrici sa parlamento asamblei spargleb. Și magalta dres, plenarul stomaze, Jens Stoltenberg ma ramden germe ahsena čueni kwekana. NATO's general urmam divan mam, tkwarom auțilebelia gadzlierdes tanam șomloba partnereptan, Matan romlebmat ყველაზე მეტად გამოსცადეს რუსული აგრესია და ამ დროს მოლდოვასა და ბოსნია-ჰერცეგოვინასთან ერთად ალიანსის გენერალურმა მდივანმა ახსენა საქართველო. დღევანდელი ფორმატი ითვალისწინებდა იენს სტოლტენბერგისთვის კითხვების დასმის შესაძლებლობას და გერმანიის დელეგაციის ხელმძღვანელმა სწორედ საქართველოსთან დაკავშირებით დასვა შეკითხვა. Მას აინტერესებდა რა იქნება ჩვენთან დაკავშირებით შემდგომი ნაბიჯი. Პასუხად ალიანსის გენერალურმა მდივანმა გაიხსენა 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომი და თქვა, რომ უკრაინასთან ერთად საქართველოს მხარდაჭერა უნდა გაგრძელდეს. Დღევანდელ პლენარულ სხდომაზე ასამბლეამ აირჩია ახალი პრეზიდენტი და საინტერესო არის ის, რომ პირველი კომენტარი ასამბლეის პრეზიდენტმა გააკეთა სწორედ ქართულ მედიასთან, რა დროსაც მან თქვა, რომ ის ყოველთვის მხარს უჭერდა საქართველოს ნატოში ინტეგრაციას და ის დარწმუნებული არის და მას იმედი აქვს, რომ ეს გზა წარმატებით დასრულდება. Kidev ერთი შეკითხვა, რომელიც დაისვა NATO-ს გენერალურ მდივანთან, ეს უკავშირდებოდა მიმდინარე ომის დასრულების პერსპექტივებს. Პასუხად იენს სტოლტენბერგმა არ გამორიცხა, რომ შესაძლებელია ომი დასრულდეს მოლაპარაკების მაგიდასთან, თუმცა ის ასევე საუბრობს იმის თაობაზე, რომ ეს დამოკიდებული იქნება ფრონტზე განვითარებულ მოვლენებზე და რომ მანამდე ნატომ უნდა გააგრძელოს უკრაინის მხარდაჭერა. Ბუნებრივია დღეს პლენარული სხდომის მონაწილეებს მიმართა უკრაინის პრეზიდენტმა და სთხოვა, რომ უკრაინის ნატოში გაწევრიანება დააჩქარონ. Როგორც მოკავშირეებს პასუხისმგებლობა გაგვაჩნია, ალიანსის მოკავშირე ქვეყნები დავიცვათ. Ამასთან ერთად, უნდა დავრწმუნდეთ, რომ ჩვენს მჭიდრო მოკავშირეებს, განსაკუთრებით რუსეთის მხრიდან აგრესიის კუთხით ყველაზე მოწყვლად ქვეყნებს, როგორიცაა მაგალითად საქართველო, სათანადოდ ვუჭერთ მხარს. Მოგეხსენებათ 2008 წელს საქართველომ რუსეთის აგრესია გამოსცადა. Მჯერა რომ სანამ ასეთ ქვეყნებს ალიანსის წევრობას მივანიჭებთ, ძლიერი მხარდაჭერა მაინც უნდა გაუწიოთ. Თუ უკრაინიდან რაიმე გაკვეთილი ვისწავლეთ, ის არის, რომ მისთვის მხარდაჭერა უფრო ადრე უნდა გაგვეწია. Იგივე შემთხვევაა საქართველოსთან მიმართებაშიც. Სწორედ ამიტომ საქართველოს და მოლდოვას ახლა უნდა გაუწიოთ დახმარება. უნდა გავაცნობიეროთ, რომ ეს ომი რაღაც ეტაპზე მოლაპარაკებების მაგიდასთან დასრულდება, მაგრამ ასევე ვიცით, რომ ამ მოლაპარაკებების შედეგები სრულად ბრძოლის ველზე არსებულ მდგომარეობაზეა დამოკიდებული. Თუ ისეთი შედეგი გვსურს, რომელიც უკრაინისთვის მისაღები იქნება და რომელიც უკრაინის, როგორც ევროპის სუვერენული და უკიდებელი ქვეყნის არსებობას უზრუნველყოფს, ამისთვის საუკეთესო გზა უკრაინისთვის სამხედრო მხარდაჭერის გაზრდა. Მართალია, უკრაინა ევროკავშირისა და ნატოს წევრი არ არის, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ვიყავით და მომავალშიც ვიქნებით იმ ფასეულობების მატარებელი, რომლებიც თქვენ გაქვთ. Მოგიწოდებთ მხარი დაუჭიროთ უკრაინის წევრობის განაცხადს. ჩვენ არა მხოლოდ გჯერა, არამედ დარწმუნებულები ვართ, რომ ამ ომში საკუთარი თავის და საზღვრების დაცვა შეგვიძლია. Ამისთვის ჩვენი საზოგადოების ერთიანობა და თანამშრომლობის გაძლიერებაა საჭირო. Ამ ხერხით ნაბიჯ-ნაბიჯ ტერორისტულ რუსულ ომს შევაჩერებთ და მშვიდობას აღვადგენთ. Მე მინდოდა და მინდა, რომ საქართველო გაწევრიანდეს ნატოში. Მუდმივად ვლობირებდი ამ საკითხს. ჯერჯერობით ეს შედეგი არ დამდგარა, მაგრამ ხომ იცით, ყოველი ნაბიჯი ღირებულია. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ აუცილებლად მივახწევთ წარმატებას. Საქართველო იქნება ჩემი პრიორიტეტი. საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი აქვს ბევრი მიმართულებით, მაგალითად გამჭვირვალობის კუთხით, კორუფციასთან ბრძოლაში, ეკონომიკის ადაპტირებაში. Რა თქმა უნდა, გასაკეთებელი კიდევ ბევრია. Მაგრამ მე ვიცი, რომ ქართველი ხალხი ამას აუცილებლად გააკეთებს. ნატო საპარლამენტო ასამბლეის ფარგლებში საქართველოს პარლამენტის დელეგაციას საკმაოდ დატვირთული დღის წესრიგი ჰქონდა. Მათ არაერთი შეხვედრა გამართეს, როგორც ნატოს წევრი, ასევე პარტნიორი სახელმწიფოების წარმომადგენლებთან. ბუნებრივია, ამ შეხვედრებზე საუბრის მთავარი თემა იყო ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესი, დაჩქარება, ამ მიმართულებით მიღწეული პროგრესი. ამ შეხვედრების ბოლოს დღეს, მაგალითად, თეონა აქუბარდი ამ ჟურნალისტებს გვითხრა, რომ
zogirt shekhvedraze. Moismines shekitqvebi mis taobaze rom titkos sakartvelodan damabneveli gzavnilebi midis, tumtsa tavdatsvis komitetis taomshdomarem Irakli Beraiam gvitkhla rom Teona Akubardias ganchadeba simartles ar sheesabameba. Ertheti delegatii sunt armatgeneli, ora mamas accenti gaketa, roburtsa, im cartuliu, odsne bisumra, le bași, se bașim opi, trianis, narat, iubze, aseve, itkobi, arsebobda, ucranis, harda, ce restan, dacă au șirebi. Amit omarim, nici nu l-am anirom, ertienu bakondes, runce sau bariari, neato sa de euroca, șirze, da, viot, ertienebi, partenerebis, harda, ce risc, uthita, izganțhade, bebi romali, ca cartulul și ismis, partenerul de tau, da, spas gurishop, n-am două dazienebs, cu ochi mi se erau interesant. Minda gitratrum, zgavsi, ce în araperi, arce, ce hodraze, armogus. Smenia, rodesat smeți au ichit he is ratkma unda ganchadeba, romelic ar sheesabam sinamdules, davchi gakurvebuli da dampcha iseti shtabetsdileba, rom khalbatno Teonas ar dautovebia strategiuli aghmashenebeli da monatsileobs am politikuri subjektis radikalur dgisasrikshi. Euroatlanticul sirtceșim șuidoba agarari, sam sitqvebit iqeba NATO saparlamento asambleaze miqebuli ert-erti rezoluția, da rezoluțiași aris mnișnolovani chanatseri upro konkretulat asamblea mkhari dauchira. Rezoluția sadat tseria rom Ruseti aris teroristuli sakhamtsipo arsebuli rejimis pirobebshi. Orive rezoluția romelmats romelits asamblea miqo pirdapir saubrobs sakartvelos teritoriuli mtlianobis suverenitetis kveqnis euroatlantic integrației procesis harda gerase. Opoziția საკუთარი ოლიგარქის დაცვას ამჯერად კანონპროექტით ცდილობს ნაციონალურმა მოძრაობამ დეოლიგარქიზაციის ალტერნატივად სწორედ კეზერაშვილის დაზღვევაზე მორგებული ვერსია წარმოადგინა. Ამ დროს პარლამენტი უკრაინული მოდელის ანალოგზე მუშაობას უკვე ასრულებს. Ეს ვერსია რადიკალებმა მას შემდეგ დაიწუნეს, რაც აღმოაჩინეს, რომ მახეში თავად გაებდნენ. საქართველოსი ვიზიტით მოყოფა ევროკომისარმა კი ახლა ხანს თქვა, რომ Europis criteriumebi arasodes ukavshirdeba kerzot romelime adamias. Radazera Levan Bejashvili, Natia Songulashvili moqveba. Fracția Naționalului Mozdraoba David Kezerashvilisa da sva oligarhebis dasatsavad gaertianda. Saakashvilis partia mokmedeba mas shemdeg daiqo, rats aghmoachina rom nebismieri obyekturi kriteriumit Bidzina Ivanishvili oligarkad vertskhadeba. Realuri oligarhebis gadarchenistvis ki kanonproektits datseres da daiqes zrunva. Deoligarkhizatsiis protsesshi rogor ar sheekhos kanoni mat damfinansebel oligarkhebs. Naționalurma mozdraobamats faktobrivad ukrainuli modeli aigo erti ganskhovebi. Proiectul Kezerashvilis dasatsavad ormagi damzghovi mekhanizmi gatseres. Am mekhanizmze ki Levan Bejashvilis dges aghiareba moutsia. Natsionalur mozdraobas unda kanonma oligarkat mkholod is adamiani miichnios, vins gavlenas khelisuflebis gadatsqvetilebebze axtens, kholo vins opozitsiur partiebsa da televiziebs afinansebs politikur tu media sakmianobashi ereva Saakashvilis partiistvis oligarki ar aris. Oligarhat ar ceaituleba, imitorom, acam și întoarcem tavariaris, politicur, gadațcotilebebze, sahelisuplebe, gadațcotilebze, zegaulenis, canhorțiele. Documentis inițirebit, Saakashvilis partia, opoziția și arsebuli șetahmebat darguia. Tavis droze, mesame sectortan, șehodraze, radicaluri opoziția șetahmdarom, de oligarhizația ze canon proiect arțarat gendnen. Oligarhebze gada parebul naționaluri mozdraobis, armumat gendleps colegebi, ahla ganmartebeps tchoven. Opoziții znațils proiecti, saerto darța ukit haus națile, ki canon proiect mhars arucers. Și eu tactui tru arua registrirebit canon proiect. Samito, maciuris levanis gende, național mozdraobis. Pridan, memcir deba, mă visu numeti argumentația, tu deba gada hedva, ce ni poziție, bis, am istui, ce memcir deba, mă visu numeti amada menebs. Sistemul ulițurile bebis, sta nabice bis, iar tobleba, moitan, sahal, ce po instituție, bis, gata, u suplebas, ara forma urida, u canonu, ara constituție, martva lobiska. E sa risc ca sa gata pe. Limitul politicul tamași și evident, ca tu o să ne vastă, am văzut și orbile damas pe bine, am văzut problema, sfa și mgomare, da, sfa discuție, vândă ca martulico. Canon proiect, irumelița, aric ნება სისტემური და არ შეეხება ორივე მხარეს ყველას და ყველაფერს, ვისაც საჭირო ასეთ პროექტს ჩვენს ჩვენი გუნდის ხარდაჭერა ვერ ექნება.
De oligarchizații znațuat oligarchebis dațuis canoni, martuali gundii șepa săbiți ardgenili proiecti arisim țteloba șein arciunon oligarchiului gavlenebi cartul politica și umravle soba și ambu benrom survelis miuhedavat naționalului mozraubis dațerili proiecti tățchi. Oligarcat bidzina Ivanișulis snoba vermohteba. Ჩვენ მიერ მომზადებული კანო პროექტი გადაწერეს და დაუმატეს რამდენიმე პუნქტი, რომელიც იცავს იმ მატრიგებში მყოფ პოტენციურ ოლიგარქებს. Როგორც პოლიტიკურად ისე სამართლებრივი თვალსაზრისით აბსოლუტურად გაუმართლებელია. ეს კანონ პროექტი თითქოს და რამე პრობლემას შეუქმნის, მაგალითად ბიძინა ივანიშვილს და ასე შემდეგ, რეალურად ეს აბსოლუტურად უპერსპექტივოა. თვითონ კარგად იციან, თვითონ ნაციონალურმა მოძრაობამ და მაგალითად ბატონმა ლევან ბეჟაშვილმა, რომ ეს არის სამართლებრივი ნონსენსი, რომელიც არის მოცული ამ საკანონმდებლო ინიციატივით. ეს უფრო ოლიგარქების დაცვის შესახებ კანონპროექტია, ვიდრე დეოლიგარქიზაციის კანონპროექტი. ეს არის ნაციონალური მოძრაობის კრიზისის în ძალიან ღრმა ჭაობში ყოფნის კიდე ერთხი ნათელი ესეთი ხაზგასმით დასტური თუ როგორ ცდილობენ აბსურდული კანონპროექტით ანტიკონსტიტუციური კანონპროექტით საკუთარი ოლიგარქების დაცვას ნაციონალური მოძრაობის მიერ ევროპული რეკომენდაციების პარტიულ ინტერესებზე მორგების მცდელობა ისევ წარუმატებელია. ევროკომისიის მიერ აღიარებული დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონპროექტი პარლამენტს მეორე მოსმენით უკვე მიღებული აქვს და ევროპული რეკომენდაციის მეხუთე პუნქტის შესრულება მომავალ კვირას საბოლოოდ დასრულდება. Opoziției radicaluri ჯგუფის თავგამოდება ამ სიუჟეტითაც შეიძლება აიხსნას, რომელსაც ახლა ნახავთ. კერკიტაძე მილიონად შეფასებულ სახლში შენებს, ლევან ხაბეშულს კი ახალი ბინა აქვს. იმედის კვირის მიერ მოძიებული ეს ინფორმაცია დროს შემთხვევა ნაციონალურ მოძრაობაში ვითარების არევას, კლანების გამოჩენას და კეზერაშვილის ჯგუფის გააქტიურებას. კეთება გრიგორაშვილი გიაბობთ. Imedis Quiris mier momzadebuli siujetis shemdeg David Kirkitadze dums. Manamde natsionalur mozraobashi oligark Kezerashulis interesebis erteti damtsveli ambobda, rom is sakutrebashi arsebuli uzravi khoneba sakutari shromit daagrova da ara oligarki megobris dakhmarebit. Es imponze, rotsa diqomshi milionebit laris ghirebulebis sakhlis mshenebloba da Kezerashulis politikuri gaaktivreba ertmanets saeqvot daemtkhva. Ratom malavda Kirkitadze khonebas da gadaiforma tu ara sidedris sakhelze gaformebuli ფეშენებელური სახლის საკუთარ სახელზე დღეს ამ კითხვაზე პასუხისგაცემა მან არის სურვა. თუმცა დავით კირკიდაძის თანაპარტიელები ამბობენ, რომ მათ თანამებრძოლს დასამალი არაფერი აქვს. ლევან ბეჟაშვილის თქმით, კირკიდაძის ქონებას კეზერაშვილთან კავშირი არ აქვს. Ერთი ნაციონალური მოძრაობის დაფინანსებაზე მითქმა მოთქმა მხოლოდ თვენ ახევარია დაიწყო, მანამდე არც ერთმა პარტიის წევრმა არ იცოდა და მე მგონი მარტო პარტიის თავმჯდომარეს ჰქონდა ინფორმაცია თურმე, რომ კეზერაშვილი რაიმე სახით მონაწილეობას ღებულობდა პარტიის დაფინანსებაში და ფანდრაიზინგში. Და ეხლა ამ თვენ ახევარის განმავლობაში განა რა ქონება უნდა დაეგროვებინა კიკიდაძის, რომ ეს ასეთი შეთქმულების თეორიის გამითარების საფუძველი ყოფილიყო. Მე ვფიქრობ, რომ ეს არაფერ შუაში არ არის. დავით კიკიდაძეს აქვს თავისი ქონება, ამ ქონებას ასაბუთებს თავარია. David Kirkitadzis ქონების დაგროვებაში, რომ David Kezerashvilis წვლილი დიდია, ამაში დარწმუნებულები არიან მართულ გუნდში. Რაც კეზერაშვილი გააქტიურდა ოლიგარქი და პარტიის დაფინანსების საკითხები, ასე ვთქვათ, აქტუალური გახდა, ასევე იმ პარტიულ ზონდერებსაც შემოსავლები და ქონებები გაეზარდათ. ერთადერთი შეგვილია ჩვენ ვივარაუდოთ ხოლმე ამ ჭრილში. ისე ჯობია თამამები იყვნენ და საკუთარი თავზე მოახდინონ ყველა იმ ქონების, ასე ვთქვათ, მობილიზება, რაც გააჩნიათ და აქ სიდედრები და ოჯახის სხვა წევრები არ გარიონ. ეს ადამიანები იკვებებიან ოლიგარქების კრიმინალური შემოსავლებით და დაგროვებული ქონებით, რომელიც თავის დროზე წაღებული არის სახელმწიფო სახელით, რეკეტითა და ჩვენი ჯარისკაცების ძარცვით. ეხლა კი, როგორც ჩანს, ევროპელი პენსიონერების ძარცვით არის ასევე დაგროვებული. David Kezerashvilis მფარველობის ქვეშაა ლევან ხაბეიშვილი. Imedis Quiris ინფორმაციით ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობის კანდიდატმა მდიდარი მეგობრისგან ბინა ვარკეთილში, ჰუალინგის საცხოვრებელი კომპლექსის მიმდებარედ ერთ-ერთ კორპუსში მიიღო. მართული გუნდის წევრები ამბობენ, რომ ეს საჩუქარი ხაბეიშვილს ნაციონალურ მოძრაობაში კეზერაშვილის პოზიციების გამყარებისთვის ერგო. უსიტყვო მორჩილება და უსიტყვო ლოიალობა. ამის საფასური, რა თქმა უნდა, იქნება შესაბამისი ჯამაგირები, საჩუქრები, შავი ფული და სრული მატერიალური უზრუნველყოფა. ეს ახლა ბატონი კეზერაშვილისთვის უკაცრავად მზეს უზირის ფულია. მას ხელეწიფება ესეთ საჩუქრების გაკეთება. Კიდევ რა საჩუქრებს მიიღებს ახალბედა ლიდერი მადლობის ნიშნად ოლიგარქისგან ჯერ უცნობია. თუმცა ფაქტია, რომ ნაციონალურ მოძრაობაში დამსახურებების
მოხსენების მიხედვით კეზერაშვილი ჯილდოს გარეშე არავის ტოვებს. Morigit Sru Gangashi de Saakashvili ჯანმრთელობით სპეკულირება. Ექს-პრეზიდენტი ადვოკატის გავრცელებული ინფორმაციას უარყოფს. Პოზიცია შეცვალა ვალერი გელბახიანმაც, რომელიც ირწმუნებოდა, რომ მსჯავრდებული მოწამლულია. ნათქვამი მას შემდეგ გადათქვა, რაც იუსტიციის მინისტრმა სიმართლის დასადგენად სამხარაულის ექსპერტიზა შესთავაზა. Საააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაციას მუდმივად ეცნობა საქართველოს პრეზიდენტი. სალმე ზურაბიშვილმა მსჯავრდებულის შესახებ კითხვებს BBC-სთან ინტერვიუში უპასუხა. კიდევ ერთხელ განმარტა, რატომ არ აპირებს ის საააკაშვილის შეწყალებას და აღნიშნა, რომ მიაჩნია ეს პოლარიზაციას კიდევ უფრო გაამძაფრებს. Mihail Saakashvili mis moțamulastan dakavshirebit gavrtselebul informatsias uarqobs da am temaze mimdinare spekulatsiebs uadgilos uzadebs. Es araa ertaderti sakitkhi, razets patimris dghevandeli pozitsia mkhardamjerebisas aremtkhveva. Postidan irkveva rom Saakashvilis pretenzia ara aks medikosebtan. Misi gantskhadebit Vivamedis ekhimebi mtsdelobas arakleben. Ertaderti sakitkhi, razets Vivamedshi da mis garet saerto azrzi arian patimris janmrtelobis mdgomareoba. Minda განვაცხადო, რომ არასდროს არც ერთი ჩემი ადვოკატისთვის არ მითხობს, რომ ეჭვი მაქვს მოწამულაზე. Სპეკულაციები ამ თემაზე უადგილოა. Დიდი მადლობა მინდა უთხრა სამედიცინო საზოგადოებას მხარდაჭერისთვის. Ძალიან ვაფასებ მათ პროფესიულ თანადგომას. ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობა მართლაც უარესდება და განსაკუთრებით დამძიმდა ამ ბოლო ორ თვეში. ვივამედის ექიმები მცდელობას არ აკლებენ. მნიშვნელოვანია, მივენდოთ სპეციალისტებს და ამ საკითხის ზედმეტი პოლიტიზება არ არის საჭირო. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას. Patimris am განცხადება მისი ერთ-ერთი ადვოკატი იმაში დაეჭვა, იყო თუ არა ამ პოსტის ავტორი თავად მიხეილ სააკაშვილი. Შალვა ხაჭაპურიძემ ეს ვივამედში გადაამოწმა და დაადგინა, რომ პოსტი გიული ალასანიამ დაწერა, თუმცა მიხეილ სააკაშვილზე დაყრნობით. Როგორც დაირკვა, ქაბატონმა გიულიმ დაწერა ეს პოსტი. Მე ვადასტურებ, რომ არასდროს მას მსგავსი ტიპის განცხადება ან პრივატული საუბარი არ ქონდა. Advocatii adăsturebs, რომ Mihail Saakashvilis შესაძლო მოწამვლაზე ადვოკატებთან არ უსაუბრია. Მიუხედავად ამისა, ორი დღის წინ ვალერი გელბახიანმა შემდეგი განცხადება გააკეთა. Ის დინამიკა, რომელიც მის დავადებებს მოყვა, უარყოფითი განვითარებს ჯანმრთელობის გაუარესების თვალსაზრისით, არის მხოლოდ და მხოლოდ იმაზე და ასე ვთქვათ, მიმანიშნებელი აღარ არის. ეს არის საფუძველი ითქვას, რომ არის მოწამვლის, სხვაგვარად ასე არ განვითარდებოდა არც ერთი დავადება. Დღეს კი მან ეს სიტყვები უკან წაიღო და გვითხრა, რომ საბოლოო დასკვნამდე ამ თემაზე საუბარს აღარ აპირებს. ინტერპრეტაცია მისი ეს ისე თითქოს დადასტურებული ფაქტია მოწამვლა, არ არის დადასტურებული ფაქტი მოწამვლა, არის ნიშნები, რომელიც სჭირდება სპეციალური კვლევა. ვიდრე მიხეილ სააკაშვილი და მისი ადვოკატები მოწამვლის შესახებ ინფორმაციას ერთმანეთის მიყოლებით უარყოფდნენ, იუსტიციის მინისტრის განცხადება მოვისმინეთ. რატი ბრეგაძემ აღნიშნა, რომ სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ცენტრს მიმართავენ ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზის ჩასატარებლად. Ჩვენ მოუწოდეთ ნებისმიერ პირს, რომელიც მსგავსი ტიპის ინფორმაციას ავრცელებს, რომ პირველ რიგში გადაამოწმონ ეს ინფორმაცია და მოიტანონ შესაბამისი მტკიცებულებები. მსგავსი დასუნა სპეციალური პენიტენციური სამსახურისთვის არავის წარმოუდგენია. მიმართავთ სამხარაული სახელობის ეროვნულ ცენტრს იმისთვის, რომ ჩატარდეს ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზა და საზოგადოებას ჰქონდეს სრული და ამომწორავი ინფორმაცია მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. შესაძლო მოწამვლა არ იყო ერთადერთი საკითხი, რაზეც მიხეილ სააკაშვილის მიერ გავრცელებულ განცხადებაშია საუბარი. მსჯავრდებულმა თქვა, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის პოლიტიზება არაა საჭირო. დღესვე გაირკვა, რომ ამ მოთხოვნის გათვალისწინებას რადიკალური ოპოზიცია არ აპირებს. ეს ბუნებრივია, გასაგებია ეს განცხადება. მიხეილ სააკაშვილი რამდენიმე თვის წინ თავისი ფეხით შევიდა დაწესებულებაში ჯანმრთელობის მდგომარეობის გამოსორების მიზნით და დღემდე მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა კვლავ უცვლელია, დამძიმდა. თვლი რომ მსგავს განცხადებებთან უნდა ვიყოთ ფრთხილად და ამაზე უნდა ისაუბრონ პროფესიონალებმა და უნდა ისაუბრონ ექსპერტებმა. მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის მძიმე. ერთადერთი მიზანი ყველასი უნდა იყოს ის, რომ გადავარჩინოთ საქართველოს მესამე პრეზიდენტის სიცოცხლე და მოახერხოთ ჰუმანიტარული მიზნით მისი ევროპაში გადაყვანა. ნამდვილად არ ვიცი ვინ რა თქვა და ვისა თქვა. Мы ერთიდან შემძლემ კაფე თქვა, რომ ეს ადამიანი გასათავისუფლებელია საპატიმრო დაწესებულებიდან, იმიტომ რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ნამდვილად არის ძალიან მძიმე.
Dezinformațiis morigit arumate beli campanie, ase apasebs martuali partia Saakashvilis shesadzlo moțamulastan dakavshirebit urtiert gamomritsxav ganxadebebs. Kartul otsnebashi ambobenrom rom Batimris jamtelobis mdgomareobis sakitxi politikuri miznebit spekulatsiebis sagani xdeba. Moțamulaze dezinformațiis sade sazogadoebis datesto da shetsdomashi sheqona aghmushta rom matma mkhardajerebats ki ar daijeres es sakitxi ris shemdegats chodesats ukve justitsiis ministrma pirdapir ekspertiz Biuros, Tovarom, 6 sau 10 sakitri, Mihnero, Matias, dezinformația dat cu ei, Titras, Vericos, Creuda, dar cât fi taria revis, režim și gada uide. Ideul Helhomic, care trebuie să se zgodă cu Cargat Hedeaus, Raunda, Sinam Duleși, Rupor, Partiul Televizie, Somnabis, Arar Sebuli Pactidan, Stiloben, Camu Adnon, Sensația da. Adamian, omul Twiton postaus, da, ambopsrom, ara meseti, ara peri armitkos, ara vizar muuc, am loperikit, mecavikit, hei, posti, da, madlobe, suhti, sekimeps. Da, stiloben, da, șabneli, șinarsi, da, haton. Samharaulis eronului centris mier, expertizis chatarebis, șemtheva, și patimris advocatebis surviliarom proces și uchoeli expertebis chairton. Vin gâhteba sa cartulos ombudsmeni, cartul iotsneba meicnevs rom, șercheuli candidati qvelas unda itsavdes da aram polod opozitsias. Martveli gundi procesi chaerto, sakutari candidati arxavs, tumca oponentebtan konsultatsiebs martavs. Dialogi ერთი მხრიდან კვლა ულტიმატუმების ფონზე მიმდინარეობს 19 მსურველიდან კი 15 დარჩა. Საკომიტეტო განხილვები დასრულებულია. ნაზი ჯანეზაშვილს და იმ სამეულს, რომელიც ბრძოლას თავად გამოეთიშა, შანსი აღარც პლენარულ სესიაზე აქვთ. ნინო არგულიანი გიაბობთ. 19 candidati და 3 candidati, რომელმაც უარი თქვა მონაწილეობაზე და მოხსნა კანდიდატურა, როგორც ამას უწოდებენ, მათ არ იქნა მათ მიმართ მხარდაჭერა გამოხატული და ასევე ქალბატონი ნაზი ჯანეზაშვილის მიმართ, რომელმაც უარი თქვა პროცესში მონაწილეობაზე. Სახალხო დამცველობის კანდიდატებიდან ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის მხარდაჭერა აქვს ყველას გარდა იმისა, ვინც საკუთარი კანდიდატურა მოხსნა ამ პარლამენტში გასაუბრებაზე არ მივიდა. Მათ შორისაა მესამე სექტორის მიერ წარდგენილი და ოპოზიციის მხარდაჭერილი ნაზი ჯანეზაშვილი. Საპარლამენტო ინსტიტუტის მიმართ უპატივცემულობამ ჯანეზაშვილი შანსების გარეშე დატოვა, ის ვისაც დღეს კომიტეტმა მხარი არ დაუჭირა ყველაზე დიდი ფრაქციის. Cartulii oțnebis mxardacera arts sesia ze ekneba. Guapus ratkma unda, čuen-čueni șehedule obi. Calcau kandidate ptanui martebași, romultanui martebași ce izleba. Zogs metatu apasebde, zogs uket, zogs naklebat, magram trianobași mxari daugiret procesis, kide ortholu meureb, uțkvetat gagrzelebis motivaciit. Čuen unda șevarčiot politikurat miukerdzoebeli adamieni, sahalhodamsueli, dara politikurat mikerdzoebuli, opoziciis lobisti. Vidre procesebi plenarul sesiamde da kenchis khrebamde miva politikuri konsultatsiebi daqebulia. Nacionaluri mozdraoba pozitsias arbilebs da ar gamoritskhavs rom mesame sektoris mier dasakhelebuli kandidatebis garda konsultatsiebi upro shorsats tsavides. Isev khistia sakutar pozitsiashi strategia aghmashenebeli Georgi Vashadzis partiis archevani akats ultimatumia. Adamianebi, romelis formaluri nișnit arian, წარმოდგენილი, სიის შესავსებად, რატომ უნდა დაუჭირო იმას ხარი. Მოლაპარაკების მაგიდაზე ვართ ჩვენი კანდიდატები წარმოდგენილი, თუმცა მოლაპარაკებიდან, კონსულტაციებიდან გამომდინარე, შეიძლება კიდევ უფრო გამოიკვეთოს, თუ რომელ კანდიდატებს ამ სამიდან, ან შეიძლება სხვებს ქონდეს მეტი შანსი მხარდაჭერის მიღების. Politicuri შეთანხმება ოპოზიციურ პარტიებს საკუთარი კანდიდატის გარშემო უნდათ. Გიორგი გახარიას გუნდის არჩევანი გიორგი ბურჯანაძია, ლელოს ფავორიტი კი ბურჯანაძე და ანა აბაშიძე. Ბევრი ძლიერი კანდიდატი მოისმინა საქართველოს პარლამენტმა, ჩემი პოზიციასაც დავაფიქსირებ რეკომენდაციის სახით. Დღეს გიორგი ბურჯანაძე იქნება ჩემი მიერ მხარდაჭერილი უშუალოდ დასკვნის მიზნებისთვის. Გადაწყვეტილების მისაღებად აუცილებელი და საჭირო ხმათა უმრავლესობა აქვს ქართულ ოცნებას. Შესაბამისად, რადგან მათ აქვთ ხმების უმრავლესობა, მათ აქვთ პასუხისმგებლობის უმრავლესობაც. Ამიტომ ველოდებით, როდის ჩამოყალიბდება და გასაგები გაერკვევა საკუთარ პოზიციებში მართველი ძალა.
Momdevno dghebshi martveli partiistvis natlad gamochndeba vis unda erti kandidatis garshemo shetakhmeba da vis ara is rom sakitkhis chakdeba mkholod opozitsia saqops es sakhelisuflebo gundistvis tskhadia radgan martveli partia dazustebit ambobs rom 12 rekomendatsiastan boikotchi mqopi opozitsia shans khelidan arts am rekomendatsiaze gaushebs 3-4 8 kandidatis dasakheleba tkma ro ai khelisuflebo mairchos da tviton dani ștos romelic unda ეს არის პასუხისგებლობისგან თავის არიდება და ეს არის ერთგვარად არათანმიმდევრული დამოკიდებულება საკითხის მიმართ რაც თავიდან იყო რეალურად იმ განზრახვას ადასტურებს რადიკალ ოპოზიციას უნდოდა რომ ჩვენი ხელით მოხდარიყო მხოლოდ მათთვის სასურველი კანდიდატის შერჩევა და დანიშნა რომ მომავალში როგორც ეს გააკეთეს ადრე ხელი დაებანათ თავისი პასუხისგებლობისგან. Თუ კი ეს პროცესი წარმატებით ვერ გაივლის, თავის შინაარს ერთადერთი ოპოზიციის წისქვილზე ასხავს, რადიკალურ ოპოზიციას გულისხმობ. Სხვას, რადგანაც მოქმედი სახალხო დამცველი შეინარჩუნებს თავის კაბინეტს, რომელიც, როგორც საზოგადოებამ კარგად იცის, ქვეყნის სახალხო დამცველი კი არის ნაციონალური მოძრაობის სახალხო დამცველი. ნაზი ჯანესაშვილმა შეურაცხყოფა მიაყენა საკუთარ თავიდან დაწყებული მის კოლეგებს. Parlamentul, რა მექანიზმით შეიძლება ხარი დაუჭიროთ იმ ადამიანს, რომელიც შეურაცხყოფას აყენებს საერთოდ სრულიად საქართველოს თავისი ქცევა. Კომიტეტის გადაწყვეტილების შემდეგ პროცესები პლენარულ სესიაზე გადაინაცვლებს. Მანამდე კი პოლიტიკურმა კონსულტაციებმა უნდა გამოკვეთოს, შედგება თუ არა შეთანხმება. Სახალხო დამცველის არჩევას 90 დეპუტატის მხარდაჭერა სჭირდება, რაც პოლიტიკურ კონსენსუსს ნიშნავს. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით მთავრობის ადმინისტრაციაში მთავრობის ხდომა გაიმართა მინისტრთა კაბინეტის წევრებმა 12 საკითხი განიხილეს. Განსახილველ საკითხთა შორის იყო სახელმწიფო საკუთრებაში არსებული უძრავი ნივთების უსაწყისლოდ საკუთრებაში გადაცემის ფორმით პრივატიზების შესახებ კანონპროექტი, რომლის საფუძველზეც კიდევ 123 დევნილი ოჯახი საცხოვრებელ ბინებს საკუთრებაში მიიღებს. Თავრობაზე მივიღეთ ერთ-ერთი გადაწყვეტილება, რომელიც უკავშირდებოდა დევნილებისთვის საცხოვრებელი ფართების გადაცემას, 123 დევნილ ოჯახს, 117 ერთეული უძრავი ქონება, საცხოვრებელი ფართი გადაეცა საქართველოს ბევრ მუნიციპალიტეტში, საქართველოს საკმაოდ ბევრ მუნიციპალიტეტში 123 დევნილმა ოჯახმა დღეს მიიღო ფართი. Დღეს მთავრობის სხდომაზე განიხილეს საბიუჯეტო კოდექსში ცვლილებების შესახებ კანონპროექტი, რომლის საფუძველზეც ეტაპობრივად გაიზრდება მუნიციპალიტეტში შესული თანხა მათ ტერიტორიაზე რეგისტრირებული სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწების განკარგვიდან. Ამავე კანონპროექტით გადაიხედება შემოსავლების პროცენტული განაწილება ქონებასთან მიმართებაში იმისათვის, რომ მუნიციპალიტეტების ბიუჯეტმა დამატებითი შემოსავალი მიიღოს იმ ქონებიდან, რომელიც მათ ტერიტორიაზე ირიცხება. Ჩვენ ვაგრძელებთ დეცენტრალიზაციის სტრატეგიით განსაზღვრული მუნიციპალიტეტების ფინანსურ გაძლიერებას. 2023 წლის 1 იანვრიდან უკვე შევაძალაში ეტაპობრივად. Ამ შემთხვევაში კანონპროექტი ითვალისწინებს რამოდენიმე კატეგორიის მიმართულებით ამ გადანაწილების ცვლილებას, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტების სასარგებლოდ. Კერძოდ 15%-ული ერთეულით გაიზრდება ბიუჯეტშორის გადანაწილება, რომელიც შეეხება იჯარაში და მართვაში მყოფ ქონებებს. ბუნებრივია, ქონებებზეა საუბარი, რომლებიც მუნიციპალურ საზღვრებში იმყოფება. Და ამ შემთხვევაში დღეს არის 65-35-ზე და ნათლად ამისა უკვე 50-50-ზე. Ხდომაზე დღეს განიხილეს ასევე კანონპროექტი, რომლის მიხედვითაც ხაშურის სრული წყალმომარაგება, წყალარინების სისტემების მშენებლობის პროექტზე მუშაობა დაიწყება. Პროექტის სრული ღირებულება თითქმის 225 მილიონი ლარია. Პროექტის დასრულების შემდეგ 24,000 ბენეფიციარი გამართული წყალმომარაგებით ისარგებლებს. Საუბრობამ მოიწონა ხაშურის სრული წყალმომარაგების და წყალარინების სისტემის ხელშეკრულების გაფორმება. ხელშეკრულებით განსაზღვრული არის წყალარინების და წყალმომარაგების პროექტის პირველი ლოტი, რომელიც არის მთავარი ლოტი, რომელიც მოიცავს როგორც მაგისტრალური სადენების, ასევე წყალმომარაგების დაახლოებით 160 კილომეტრი ქსელის მოწყობას. 52 მილიონი ევრო, ეს არის სწორედ პირველი ლოტის ღირებულება. მთლიანობაში პროექტი, რომელიც სულ 3 ლოტისაგან შედგება, 225 მილიონი ლარი არის და 24,000 ბენეფიციარი უკვე 24 საათიანი წყალმომარაგებით ისარგებლებს.
თავრობის გადაწყვეტილებით ექიმებისა და ექნების ანაზღაურება იზრდება. სიახლე, რომელიც 2023 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდება იმ კლინიკების პერსონალს ეხება, რომლებიც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაშია ჩართული. გადაწყვეტილება დასაქმებულთა სამუშაო პირობებს და სამედიცინო მომსახურების ხარისხს გააუმჯობესებს. Ექიმები და ექთნები იანვრიდან მომატებულ ხელფას აიღებენ. ჯანდაცვის სამინისტროს მიერ წარდგენილი ცვლილებების მიხედვით, სამედიცინო დაწესებულებებს მინიმალური ზღვარი დაუდგინდებათ, რომლის ქვევითაც ხელფას ვერ გასცემენ. Სიახლე იმ კლინიკების მედპერსონალს შეეხება, რომლებიც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში მონაწილეობენ. Დაზუსტდა იმ სამედიცინო პერსონალის ოდენობა, ვისაც აქვს საშუალო ანაზღაურებაზე დაბალი ხელფასი დღევანდელ პირობებში, ამდენად მნიშვნელოვანია, რომ გათანაბრდეს მინიმალური ხელფასი და იმის ზემოთ უკვე, რასაც პერსონალი გამოიმშავებს, ეს არის კიდევ განსხვავებული პირობა ხელშეკრულების. 2023 წლის 1 იანვრიდან საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში სტაციონარული კომპონენტით ჩართული ექიმების მინიმალური ანაზღაურება საათში 7, ექთნების კი საათში 4.4 ლარით განისაზღვრება. ახალი რეგულაციით ხელფასი ზრდაა 9000-მდე ექიმსა და 8000-ზე მეტ ექთან შეეხება. ჯანდაცვის სამინისტროში განმარტავენ, რომ ცვლილება დასაქმებულთა სამუშაო პირობებსა და სამედიცინო მომსახურების ხარისხს გააუმჯობესებს. Ეს ემსახურება სამედიცინო პერსონალის მეტად დაცვას, რომ იმ სამუშაოს შესრულებისთვის, რომელსაც ისინი ახორციელებენ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის, მათ მიიღონ ღირსეული ანაზღაურება. Შრომითი ანაზღაურების მინიმალური ზღვარის დადგენისას ჯანდაცვის სამინისტრომ საერთაშორისო გამოცდილებით ხელმძღვანელა. უწყების გადაწყვეტილებით ექიმებისა და ექთნების სახელფასო ანაზღაურების მინიმალური ზღვარი მომდევნო წლებშიც ეტაპობრივად გაიზრდება. განმარტავენ, რომ კლინიკებში ცვლილებებს ზედამხედველობას შრომის ინსპექცია გაუწევს. Გაწერილი არის ის საჯარიმო სანქციები და საჯარიმო მექანიზმები, რომელიც იქნება შრომის ინსპექციისთვის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ხელშემწყობი მექანიზმი იმისთვის, რომ ზედამხედველობა მოახდინოს. Შრომის მინიმალური საათობრივი ანაზღაურების პრაქტიკა 1 აგვისტოდან დიდ სახელმწიფო კლინიკებში უკვე მოქმედებს. Სამედიცინო დაწესებულებების ხელმძღვანელები კი აცხადებენ, რომ სიახლე სფეროსთვის დროულია. Სიახლეები, რაც დღეს იყო გაცხადებული, არის დროული, შეიძლება იყოს ცოტა დაგვიანებულიც, ვინაიდან ყველაფერი ეს ძალიან სერიოზულ გავლენას მოახდენს სამედიცინო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაზე. Როცა გადავედით ამ ტარიფებზე და დავიწყეთ საპილოტოდ, ეს იყო შიდა კლინიკა, უზრუნველყო და არანაირი ზეწოლა ჰქონია ფინანსური, რომ ეს ხელფასები გაკეთდა. ამიტომ თავისუფლად შეგვიძლია ჩვენ ზოგ დარგებში ჩვენთან უფრო მეტია მიმართულებებში უფრო ხელფასები. თბილისის ცენტრალურ საავადმყოფოს დღესდღეობით გააჩნია ერთ-ერთ საუკეთესო რეანიმაციის განყოფილება ქვეყანაში და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ხელფასები დღეს ნამდვილად შეესაბამება აი ამ ზღრულ და არამარტო არის უფრო მეტი. Კიდევ ერთი სიახლე, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრომ დღეს სამედიცინო კლინიკების ხელმძღვანელებს წარუდგინა, რეანიმაციული მომსახურების ახალი სანებართო პირობებია. Ცვლილება, რომელიც 2023 წლის 1 სექტემბრიდან ამოქმედდება, რეანიმაციული განყოფილების ინფრასტრუქტურის მოწყობას, აღჭურვილობას მომსახურების ხარისხის სამედიცინო პერსონალის რაოდენობისა და განათლების ვალდებულებას გულისხმობს. Ვაქცინაცია სეზონური ვირუსებისგან დაცვის საუკეთესო საშუალება. ზამთრის მოახლოებასთან ერთად კლინიკებში მიმართვიანობა გაიზარდა. გრიპთან ერთად მაღალია ეგრეთ წოდებული რესპირაციული ვირუსის მაჩვენებელიც. Მედიკოსები პიკს დეკემბერ-იანვარში ელიან. განსაკუთრებით ყურადღებით რისკ ჯგუფებში შემოვალი მოქალაქეები უნდა იყვნენ. Სახსრების ტკივილი, მაღალი ტემპერატურა, ყელის ტკივილი და სურდო ამ სიმპტომებით ციციშვილის კლინიკას დღეში 50-დან 60-მდე პაციენტი მიმართავს. მაღალი მიმართვიანობის ფონზე სპეციალისტები ამბობენ, რომ ჩვილებში ვირუსის მართვის პროცესში მედიკოსების ჩართულობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, თუმცა მოზრდილებისთვის საყურადღებოა რეკომენდაციების დაცვა და ვაქცინაცია. გადაუდებელი დახმარების განყოფილებაში 50-დან 60 პაციენტამდე აკითხავს მსგავსი ჩივილებით, ეს არის ცხელება, ცხვირიდან გამონადენი ხველა, თან შეუპოვარი ცხელება, რომელიც არ ექვემდებარება სიცხის დამწევ საშუალებებს. Თუ ბავშვი არის პატარა ასაკის, წლამდე ასაკის, ან მით უმეტეს 3-მდე ასაკის, ასეთ ბავშვებში უფრო გავრცელებულია რესპირატორული სინციტიული ვირუსით გამოწვეული ბრონქიოლიტები და ასეთ ბავშვები ჭამაზე უარს ამბობენ და ამ პატარა ასაკობრივ ჯგუფში სასურველია, რომ ექიმს მიმართონ და კლინიკას.
Sezonuri gripis virusan ertat cels magali agrezotebuli respiratsiuli virusis machonebeli. Daavadeba romelits 2 tslamde bavshebshia gavtsedebuli khvelita da sutkvis ugmarisobit gamoircheva. Iashvili sakhelobis bavshta saavadmqopos klinikuri direktori ganmartavs, rom klinikebshi mimartvianoba noembridan imata, tuntsa pikuri machonebeli dekember-ianvarshia mosalodneli. Magali aktivrobit gamoircheva respiratsiul sensitivuri virusi, romelits gasakutrebit 2 tslamde asakis bavshebis tatvaris tsime daavadebis gamomtsvevi, ase rom Slevandeli celi, sau arătat că cele două pro am tăiat să ticneba seriozul, vedere pandemia de perioadă. Ate bispiki, 600 de beli, post decembrie, ianuarie, și se iar sunt statistici smihedvi, dar uite ce o la parapo. Vaccinații, echa, homara, rizguia, a istorie de echa, noiembrie, da, satski sidan, noiembrie, bolom de gage, te buli vaccina, alba ticneba, colaze storic zavi. Ținutelul ședar bitcels virusis gavtserebis magali machonebeli aghenișneba aram kholot bavshebshi aramet mozardebsa da zrdasrulebshits medikosebi risk jgupebs meti sivtkhilisa da sezonuri gripebis atsinaagdego vaktsinatsiisken mouzodeben sezonuri virusebis martvis protsesshi jandatsvis uzqeba srul mzadqopnas atsqadebs mimdinare periodshi qvelaze meta tsirkulirebs rinovirusi da respiratsiul sinsitialuri virusi ari shedarebi daba protsentshi adenovirusi da zalian mtsire 5%a jerjerobit холод gripis virusi, egrets odebuli gripis virusi, romelits aris H3 formi da H1 forma kide upro chota, es ari 2%. Shemodgomaze qovobchis temperaturis tsvlebobastan dakavshirebit iqeba es ase vtsvat svadasva virusebis shemoteva ადამიანებზე და განსაკუთრებით ბავშვებზე. Საგრძნობლად აქტივირებს ვაქცინაცია, არა მარტო ვირუსით დაავადებას, არამედ მის გართულებასაც, რა თქმა უნდა. Ქვეყნის მასშტაბით სეზონური გრიპის საწინააღმდეგო აცრა 6 თვის ასაკიდან უფასოა. Სპეციალისტები რისკ ჯგუფებს განსაკუთრებული სიფრთხილისა და დროული აცრისკენ მოუწოდებენ. Პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით, დაბოლოდით. Reclamăm și am de găurit cronica societății. Dar am greval mamit istoria Indoneziei și samut semeti adamieni în scorpla. Dașa va bolia șvida semeti. Xutim teli ecosimiate de Sims Lauris. Mamit istoria consulia vaze a tobit sat scora beli sahli dangrea. Dangrea ușim o colibs mașoare pe amdrum de izaben. Indonezia consulia vaze mamit istoria șede că dașa va bolta didine teli sa medicină dachmare bas savele pirobeb șigaps. Dașa va bolab șori sarian baușobit. Xutim teli ecosimiate de magnitudi Sims Lauris. Mamit istoria coșa bizgeb ma bolomonat semabit as samut sta ori adamiani sicot chleim scorpla. Dașa va bolia asobit mokalake. Შვიდაზე მეტი ადამიანია დაშავებული, თუმცა ამ რაოდენობის დაზუსტება რთულია, რადგან რეალურად გაცილებით მეტი დაშავდა. Ჯერ კიდევ არის ზონები, რომელთა ევაკუაციაც ვერ მოხერხდა, რადგან იქ მისასვლელი გზა დამეწყრილია. Მიწისძვრის ეპიცენტრი კუნძულ იავაზე მდებარე ქალაქი ჩიანჯურია, რომელიც ინდონეზიის დედაქალაქიდან 75 კილომეტრში მდებარეობს, მჭიდროდ დასახლებულ და მეწყერ საშიშ ტერიტორიაზე მიწისძვრას მასშტაბური ნგრევა მოჰყვა. დაზიანდა ათობით შენობა და საცხოვრებელი სახლი, ასევე სკოლა და საავადმყოფო. მაშველები და მოხალისეები ამ დრომდე ცდილობენ ნანგრევებში მოყოლილთა გადარჩენას. დაშავებულები საავადმყოფოებში ან ქუჩაში მოწყობილ სამედიცინო პუნქტებში გადაჰყავთ. Მიწისქვეშა ბიძგები იგრძნობოდა ჯაკარტაში, სადაც მაღალსართულიანი შენობებიდან ხალხის დაუყოვნებლივი ევაკუაცია განხორციელდა. Ბოლო მონაცემებით მიწისძვრას დედაქალაქში მსხვერპლიდან ნგრევა არ გამოუწვევია. ჯაკარტაში მიწისძვრებს მიჩვეული ვართ, თუმცა ხალხმა ძალიან ინერვიულა და ჩვენც პანიკას ავყევით. Დედაქალაქისგან განსხვავებით ვითარება მძიმეა კუნძულ იავაზე. მიწისძვრით გამოწვეული მეწყერის გამო ამ დრომდე ვერ ხერხდება რამდენიმე სოფლის მცხოვრებთა ევაკუაცია. Ადგილობრივი ხელისუფლება შიშობს, რომ მსხვერპლისა და დაშავებულების რაოდენობა შესაძლოა გაიზარდოს. Მოზარდების საფეხბურთო მატჩი ეზოში ტრაგედიით დასრულდა. Მოკლულია 15 წლის არასრულწლოვანი. Მიზეზი ურთიერთშელაპარაკების შედეგად პლაგვის საგნით მიყენებული ჭრილობა. Ექიმებმა მოზარდის სიცოცხლის გადარჩენა ვეღარ შეძლეს. ცნობილია, რომ ინციდენტში რამდენიმე ათეული მოზარდი მონაწილეობდა. ბრალდებული კი დაკავებულია. Ზუგდიდში მოკლული არასრულწლოვანი 15 წლის საბა მამფორია. Მას ბლაგვის საგნით სასიკვდილო ჭრილობა თანატოლმა 17 წლის ერეკლე ცანავამ ფეხბურთის თამაშის შემდეგ შელაპარაკებისას მიაყენა. Შემთხვევა მესხიას ქუჩაზე საფეხბურთო სტადიონთან წუხელმოხდა. Არსებული ინფორმაციით ინციდენტს წინ უძღოდა ურთიერთ შელაპარაკება, კონფლიქტის დაწყების მიზეზი კი ამ დრომდე უცნობია. Თვითმხილველები აღნიშნავენ, რომ ინციდენტში რამდენიმე
რამდენიმე ათეული მოზარდი მონაწილეობდა. Bavșii mi-aș arăta mesajul 15 წლის მოზარდს სასიკვდილო ჭრილობა გულმკერდის არეში აქვს მიყენებული. Სასწრაფო დახმარების ბრიგადამ არასრულწლოვანი კლინიკაში გადაიყვანა, თუმცა ის საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. შემთხვევის ადგილზე გვიანღამემდე სამართალდამცველები და ექსპერტ-კრიმინალისტები მუშაობდნენ. ნიუთმტკიცების სახით ამოღებულია დანა. პოლიციამ საქმე ცხელ კვალზე გახსნა და მომხდარიდან რამდენიმე წუთში დაჭრაში ბრალდებული დაკავა. დაკავებული ზუგდიდის წინასწარ ari dakaobis izolatorshia motavsabuli ara ofitsialuri informatsiit tsanava brals aghiarebs braldebuli tsinasari dakaobis izolatorshi misma advokatma moinakhua tumtsa upleba damtsoli sakmis spetsifikidan gamomdinare mediastan shekhodris detalebze arsaubrobs იმის გათვალისწინებით, რომ ჩემი დაცვის ქვეშყოფი არის არასრულწლოვანი, არასრულწლოვანის ინტერესებიდან გამომდინარე მე ინფორმაციას ვერ გავცემ. ცუდად არის, ძალიან ცუდად არის. Mozardis Schedars, expertiza Tsuhelo Chautar, dar și șemdegați Sakutar Sahl și Gadasones, Gadasul Isojahis Aurabiat Schadebenrom, Saba Mamporia, Schobismir Datschabul Conflict și Monatile Obda, Tumca Ujah Sahara Xuersia, Lizgamoșei Zleboda, Gamcova Buliho Ahal Gazar de Pșoris, Tapiris Pireba, Ujahis Ahloblebi, Bral de Bulis, Umkacres Dasčas Moithoven. Unicaluri băbșii cu rambocte azeală. Vart informire bolilor, ertia ta cauve bolumete spara perioadă. Iți snob thamadamias. Ara, zarmut genera cu. Rambocte pe burtă este thamasi șemtec dar mizme jer gaur cuvali ada. Camotzieba mîndinari oza gaur cuva cu la perioadă. Asetism cneli sastiga tunda da isa jos casulai mego partanda. Mere pe burtan thamosula băuși da ubralo. Bigațebi de camate bodne nertman izda thamasiestru băuși. Გამოძიება არასრულწლოვანს დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილ განზრახ მკვლელობას ედავება. მომხდართან დაკავშირებით გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლის ექვე პუნქტით მიმდინარეობს, რაც წინასწარი შეცნობით არასრულწლოვნის მიმართ დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილ განზრახ მკვლელობას გულისხმობს და 16-დან 20 წლამდე ან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. Zmeb gagulebis sakmeze prokuraturis ert-erti mtavari moțme gamoikitkha taksis mzgolma detalurat gaixsena 27 maisi ra drosat Arakishvilis kuchaze sheieragebuli tavdasqma mokhta. Moțmem sxtomata darbashi braldebulebi kidev ertkhel amoitsna. Esegi spironebebi kontora romlebits tken amgitsari Procuratorii Socros Mocmen braldebuli kakuliebis xdomis darbashi amoitsno. Ert-ertma mtavarma Mocmen taksis mzgholma tkva rom zmebma Kostavas kuchaze gaacheres da digmis mimartulebit gadaadgileba mostkhoves. Mocmis chvenebidan irkva rom zmebs tan ori chapkhuti khondat da gzashi molodnilat marshruti shetsvales. Ხმაურიან საქმეში ოქროს მოწმის ჩვენებიდან ირკვა რომ ბრალდებულებმა ჩაფხუტები გზაში მოიშორეს, გადააგდეს და მგზავრობა გააგრძელეს. Ირკვევა ისიც რომ მოგვიანებით გადაგდებული მტკიცებულებები გამომძიებლებმა იპოვეს. Ხმაურიანი ჩვენებების ფონზე დაცვის მხარე ამტკიცებს, რომ კაკულიებს შეიარაღებულ თავდასხმასთან და სერგი ქურთიაშვილის განზრახ კვლობის მცდელობასთან კავშირი არ აქვთ. Თუმცა კითხვაზე, რატომ დაბრუნდნენ მანქანაში ჩაფხუტების გარეშე, ადვოკატს პასუხი არ აქვს. Მოწმემ თქვა, რომ როდესაც ისინი ჩასხდნენ ტაქსში, მათ ხელში არეკავათ ჩაფხუტები. Აღარ ეკავათო. Აღარ ეკავათ ჩაფხუტები, თუმცა ამა დატოვეს, დარჩა თუ რაიმე. Თვითონ რას ამბობენ, სად წაიღეს ჩაფხუტები? ბრალდებულები იყენებენ ნომილის უფლებას.
ძმები კაკულები ამდრომდე დუმილი სუფლებით სარგებლობენ. გამოძიება კაკულიებს სერგი ქურთიაშვილის ჯგუფურად განზრახ კლუბის მცდელობას სახელმწიფო საზღვრის უკანონო გადმოკვეთას და იარაღის უკანონო შეძენას შენახვას ედავება. Მათ 18 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. გამოძიება ახლა არ კვეთს რა კავშირი აქვთ კრიმინალურ სამყაროსთან დაახლოებულ ძმებს ნიკო კვარაცხელიას მკვლობის დამკვეთების ეპიზოდთან. Permertat ghe expo Georgia și gonizie va sa cmod beuri stomarie cu ea mocala ca epșa sa zlebuba condat cartuli harischiani agroproducti da egemul nebinat tășezinat. Permertat ghe sa gamus ta gildovibis gonizie bit da suda. Საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ინიციატივით ფერმერთა დღეს დედაქალაქში ჩატარდა. Უკვე ტრადიციულად ქცეული დღე ექსპო ჯორჯიას ტერიტორიაზე საზეიმო ვითარებაში აღინიშნა. Ფერმერის დღესთან დაკავშირებული ღონისძიება ფერმერების მიერ წარმოებული პროდუქციის გამოფენა გაყიდვით დაიწყო. Ეს არის მადლიერება იმ ადამიანების მიმართ, რომელიც 365 დღე მუშაობენ ჩვენთვის. Ამ დღეს აღნიშნავთ 2015 წლიდან და არის ყოველწლიური, უბრალოდ პანდემიამ შეგვიშალა ხელი, მაგრამ ახლა ახალი ენთუზიაზმით და ძალებით აღნიშნავთ. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ოთარ შამოგიამ ფერმერებს პროფესიული დღე პირადად მიულოცა და მადლობა გადაუხადა ქვეყნის ეკონომიკის გაძლიერებაში შეტანილი წვლილისთვის. Ეს არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან ბევრ შრომობენ და მათი შრომით ქმნიან დოვლაც ქვეყანაში, აძლიერებენ საკუთარ ოჯახებს და აძლიერებენ, რა თქმა უნდა, ჩვენს ეკონომიკას. წლების განმავლობაში ჩვენი მთავრობა, ხელისუფლება აქტიურად ეხმარება ფერმერებს. არაერთი მიმართულებით, ეს იქნება პირველად წარმოება, გადამუშავება პროდუქციის რეალიზაციაში ხელშეწყობა. Guino, ყველი, თაფლი და კიდევ ბევრი სხვა ქართული ტრადიციული პროდუქტით იყო წარმოდგენილი აგრობაზარი, რომელიც სპეციალურად ამ დღისთვის მოეწყო. Როგორც ფერმერები ამბობენ, გამოფენა საკმაოდ ნაყოფიერი აღმოჩნდა, ვინაიდან ღონისძიებას ბევრი სტუმარი ეწვია, რამაც მათი თქმით საზოგადოების ინტერესი აგროპროდუქტზე კიდევ უფრო გაზარდა. ჩვენი აგროტურისტული მეურნეობა 2015 წლიდან დაიწყეთ, ანუ ჩვენ ძირითადი მიმართულება არის ნატურალური ბუნების წარმოება. ესეთი გამოფენები მნიშვნელოვანი ია როგავაცნოთ საზოგადოებას ჩვენი წარმოება. გაწარმოებ ძირითადად წიწაკის ჯემებს და მურაბებს. ეს საქმე დაიწყე პანდემიის პერიოდში. ესეთი გამოფენები ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან აქ ხდება რეალიზება, მოდიან ინვესტორები, ინტერესდებიან. დღის განმავლობაში ექსპო ჯორჯიას ტერიტორიაზე მოქალაქეებს შესაძლებლობა ჰქონდათ დაეგემოვნებინათ და შეეძინათ ქართული ხარისხიანი აგროპროდუქტი. სტუმრებს შორის იყვნენ ტურისტებიც. ქვემო ქართლის რეგიონიდან ვარ. Სოფლის მეურნეობის მხარედან ვარ. Ძალიან სასიამოვნო, ძალიან კმაყოფილი ვარ. Ძალიან კარგია. Ჯერ ინფორმაციის მისაღებად, მე ამათი გასავითარებლად, რომ რაღაცებს ურჩევ და გაითვალისწინებენ. Ფერმერთა დღეს საღამოს დაჯილდოვების ღონისძიებით დასრულდა. ჯილდოები 11 სხვადასხვა ნომინაციაზე იყო დაწესებული. Მათ შორის წლის ახალგაზრდა ფერმერი, ინოვაციაზე ორიენტირებული ფერმერი და წლის აღმოჩენა. Ერთ ნომინაციაში გამარჯვებული ვარ მე, კერძოდ წლის ქალი ფერმერი. Ეს ჯილდო არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, იმიტომ რომ არის ძალიან დიდი мотиваცია. საქართველოში ფერმერთა დღე 2015 წელს დაარსდა და ყოველი წლის ნოემბერში სხვადასხვა მასშტაბური ღონისძიებებით აღინიშნება. Და ორშაბათი იმედზე ტრადიციულად მეგა შოუს დღეა, მაყურებელ ცეკვან ვარსკვლავების მე-11 სეზონის მე-4 ეპიზოდი ელის, როგორ ემზადებიან მონაწილეები მე-4 ტურისტვის. Ცეკვან ვარსკვლავების პავილიონიდან სალომე შანშიაშვილი გვეტყვის და სანამ სალომე უშუალოდ მოგვახსენებს თუ რა ხდება პავილიონში. სალომე, როგორც მე ვიცი, ჩვენთვის ყველასათვის ძალიან კარგად ნაცნობი ერთი ძალიან მაგარი მომღერალი ყავს სტუმრად, სხვა შორის ჩემი კლასელი იყო ბავშვობაში, ნინო სურგულაძე და ვერ გაუშვებთ ეთერიდან ისე დაახლოებით ერთი 5 წამი რაღაც რომ არ წაიცეკოს, თუ შეიძლება გადაეცი ჩემგან ეს თხოვნა. არ ვიცი, არ ნახოთ, ვეცდები გადავცემ აუცილებლად. ლევან, ეს ის დღეა, როცა შენ განსაკუთრებულად ნერვიულობ ხოლმე და თვითონ ორი ჩვენგან, ვისაც ჩვენი ფავორიტი ყავს აი ამ შოუში, ყველა ძალიან ღელავ. სულ უფრო და უფრო ცოტა დრო რჩება პირდაპირ ეთერის დაწყებამდე და აქ უკვე შეიძლება ითქვას, რომ სამზადისიც დასასრულს უახლოვდება. ჩემთან ერთად კი, როგორც ლევანმა აღნიშნა, არის ნინო სურგულაძე, ჩვენი საამაყო მეცო-სოპრანო. ნინო, არაერთხელ ყოფილხართ ჟიურის წევრი ცეკვამენ ვარსკვლავების. რას ნიშნავს თქვენთვის აი ადგილზე ჯდომა? Რა თქმა უნდა, პირველში მოგესალმებით ყველა საღამომშვიდობისა, რა თქმა უნდა, დიდ პასუხისმგებლობას და დიდ სიამოვნებას. იმიტომ რომ ჩემი პროფესია კი არის ხელოვნების დარგია, მაგრამ ცეკვა არ შედის, მოკლედ, იშვიათად კარმენში.
და რა თქმა უნდა ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ობიექტურობას. Da, principiul e saris, e proiectul romelic, zalen din ciharul sarnicev, zadamienev, zametam nebian, zalen din pozitiv imu. Microb, zalen gardi magaliti, tu ai am bokleha și adamienevi, rogor metamorfoza zgamintia, rogor isulevia, da, zirita da tupete sobiske. Da, mereu ce am lăsat sam adamienev, slușem ati, vrut maciori, șuec, jiuri se vrebi, mitaro, ce am lăsat surs rom, haris lihos maximal urat magali. Ძალიან მიხარია რომ დაუბრუნდი მომიწვიეს ამ პროექტში, იმიტომ რომ ჩემთვის პირადად ძალიან საყვარელი პროექტია. Აი ახლა უფრო მშვიდად შეგვიძლია ვისაუბროთ, იმიტომ რომ ახლა რეპეტიციას გადის ერთ-ერთი მონაწილე ვარშავის უკრაინიდან და რაღაცა მოკლედ თვითმფრინავის პრობლემა ქონდა და ახლა ჩამოფრინდა და ასწრებს მოკლედ თავის გენერალურის გავლას. Შემადგენლობას რაც შეეხება ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვანი. ნახოს თქვენი ცეკვა, ოდეს მე და ეს ალბათ ხოლმე ლევანის სურვილი არ არის და კარგი იქნებოდა რომ ჩვენ ძგვენა. ლევანი ახლა სტუდიაში, ლევან გამარჯობა. Მე ასე ვთქვათ, მეკნება სასიამოვნო მომენტი, რომ ლევანის არაჩვეულებრივი ძმა უნდა შევაფასო. Მე და ლევანი კლასელები ვართ და ეს კიდე ცალკე ისტორია, მაგრამ ჯერჯერობით არა. ამ ფორმით ალბათ არა, მაგრამ არანაკლებ რთულია დამიჯერეთ, უფრო რთული არ არის, რომ შეაფასო ადამიანი. ზოგადად ძალიან რთული პროცესია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაქსიმალურად ვეცდები ძალიან ობიექტური ვიყო და სწორად შევაფასო. მაგრამ ჩემთვის სრულებით გასაგებია, რა სირთულეებთან აქვს საქმე ახლა თითოეულ ამ ადამიანს. იმით მეგულისმობ არაპროფესიონალებს. ეს არის ძალიან დიდი შრომა, დიდი დატვირთვა თითოეულ მათგანზე და ამიტომ ბევრად უფრო მობიერი და ძალიან უნდა დაფიქრდე და გაზომო თითოეული სიტყვა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებ. Აუცილებლად დაალოდეთ 22 საათს დღეს მე-11 სეზონის მე-4 ეპიზოდი. თავისუფალი ტური გველოდება წინ და აუცილებლად აქტიურად უგულშემატკივრეთ თქვენს ფავორიტებს. დიდი მადლობა სალომე, ყველა კონკურსანტს წარმატებები, თუმცა ამ შემთხვევაში სუბიექტური ვიქნები ერთს განსაკუთრების წარმატებები. დღეს ყველა სიახლეს გაეცნობით იმედი ნიუს ჯიზე, წინ კი სპორტ სიახლეები და დიმიტრი ობოლაძე გეთ. ნახვამდის. ნახვამდის.